რუსთავის თეატრის მსახიობების ნაწილი თეატრში შესაძლო საკადრო ცვლილებებს აპროტესტებს და ლალით აბაგარის მოსალოდნელ გათავისუფლებას ქალაქის ხელმძღვანელობასთან პირად უთანხმოებას აწერს. თვითმართველობაში აცხადებენ, რომ მენეჯერს ჰქონდა დარღვევები, თუმცა გათავისუფლების ბრძანება ჯერ არ დაწერილა. კულუარებში თაბაგარის შემცვლელზე უკვე საუბრობენ, სავარაუდოდ მართველის თანამდებობას მსახიობი ზვიად დოლიძე დაიკავებს. თემაზე მთელი დღის მანძილზე თამთა ცირამოა და დავით ბადაგაძე მუშაობდნენ. ვნახოთ სიუჟეტი. Დღეს რუსთავის თეატრალური დასის ნაწილი კიდევ ერთხელ შეიკრიბა და დირექტორის მოსალოდნელი გათავისუფლება გააპროტესტა. ლალით აბაგარის მხარდამჭერების თქმით, გასული წელი თეატრის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული იყო. ამის ფონზე ხელმძღვანელი შეცვლა თეატრს მხოლოდ აზარალებს. მსახიობების ნაწილი თეატრის დირექტორის წინააღმდეგ დაწყებული პროცესების უკან პოლიტიკურ სარჩულს ხედავს. ჩვენი მთავარი სათქმელი ის გახლავთ, რომ თეატრია შექმნილი საკმაოდ რთული ვითარება. ეს მოდის რუსთავის მერიიდან. ხელოვნურად იზაბება ვითარება, რომ განთავისუფლდეს დირექტორი თანამდებობიდან და დაინიშნოს რუსთავის მერისთვის მისაღები პიროვნება. ყოფილი მსახიობი, ახლანდელი მსახიობი ზვიად თოლიძე, რომელსაც არავითარი გამოცდილება არ აქვს დირექტორობის აუდიტის დასკვნა გავეცანით. არის წარმოუდგენელი შეუსაბამობები, იქ რა საჭირო არისო, მაგალითად ბილეთების გამავრცელებელი არ ესმით, რომ ბილეთების გამავრცელების გარეშე თეატრი ვერ იარსებებს. პრემიების სახით არის გაცემული მხატვარზე, ლონგულ მუსიკოსზე, მაგრამ ეს პრემიური სისტემა არის სრულიად დასაშვები და კანონიერი თეატრისათვის. სხვა თეატრებშიც ეგრე ხდება. ეხლა თეატრი არის აღმავლობის გზაზე. გვინდა, რომ ეს სეზონი მივიყვანოთ ღირსეულად ბოლომდე. მიწვევები გვაქვს კანადიდან, ამერიკიდან, საფრანგეთიდან, ექვსი ქვეყნიდან გვაქვს მოწვევა. თეატრის დასის ახალგაზრდა მსახიობების ნაწილი საპროტესტო ფორმებს არ მიმართავს. აღნიშნავენ, რომ თუ მენეჯერს ჰქონდა გადაცდომა, ეს მათი საქმე არ არის და ამ კუთხით თუ ცვლილებები განხორციელდება, ეს თეატრის საქმიანობას ხელს არ შეუშლის. თუ რაღაცა დარღვევა აქვს, ხო, მენეჯერს, ეს არ არის მსახიობის გადასაწყვეტი და არ უნდა იყოს მსახიობი, არ უნდა შეიკრიბოს და არ უნდა ჭობდნენ, რომ რა გავაკეთოთ, რა უნდა გააკეთო, მითხარ. მე დღეს შემთხვევით მივედი რეპეტიციაზე, კოჯრის ტყის ღაპარზე ვმუშაო, დღეს რომ მივედი, მითხრეს, რომ რეპეტიცია არ არის. რატო? იმიტომ რომ კრებაა. არც არავის არ უთქვა ჩემთვის, რომ კრება არის და არც არავის, ნუ უბრალოდ შევიხედე, იმიტომ რომ ადამიანს თუ არ უნდა, რომ მე იმ კრებაზე ვიყო, რაღაცაში ესე იგი საქმე და. ეხლა მე იქ ძალიან ბევრი მსახიობი ვნახე, ბევრი მსახიობი ვერ ვნახე. თეატრის მენეჯერის გათავისუფლების საკითხზე კომენტარი მერიაშიც გაკეთდა. მერიის პრესამსახურის ხელმძღვანელი აუდიტის მიერ ჩატარებულ შემოწმებაზე და თეატრში არსებულ დარღვევებზე საუბრობს. თეატრს ამოწმებდა მერიში და აუდიტი, რომელშიც დაფიქსირებულია მენეჯერის მიერ დაშვებული გარკვეული ფინანსური გადაცდომები. ამ აუდიტის დასკვნის დეტალების გასაჯაროებისგან ჯერჯერობით თავს შევიკავებ, ამის უფლება არ მაქვს. რაც შეეხება ბრიფინგს, რომელიც დღეს მოიწვიეს მსახიობებმა, აბსოლუტურად მინდა პირდაპირ განაცხადო, რომ თეატრის შემოქმედებით ნაწილს მენეჯერის მიერ დაშვებული ფინანსური გადაცდომები არ ეხება. თეატრის შემოქმედებით მუშაობაში არანაირი შეფერხება არც ერთ შემთხვევაში არ იქნება. არ არის საუბარი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის ცვლილებაზე. შესაბამისად, არანაირი ცვლილება და არანაირი შეფერხება თეატრის შემოქმედებით სფეროს არ ემუქრება. ბრძანება დაწერილი გათავისუფლების შესახებ ჯერჯერობით არ არის. როგორც კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ან მერიის მხრიდან, ან თეატრის მენეჯერის მხრიდან, რა თქმა უნდა, ვაცნობებთ პრესას. ამ მომენტისთვის მედიასთან ოფიციალური კომენტარი რუსთავის თეატრის დირექტორს არ გაუკეთებია. ლალით აბაგარი თვითმართველობის გადაწყვეტილებას ელოდება. ამასობაში თეატრის მომავალი დირექტორის სახელი უკვე გაჟღერდა. აღნიშნულ თანამდებობას, სავარაუდოდ, მსახიობის ზვიად დოლიძე დაიკავებს.